სიყვარულს სიტყვები არ ხოფნის მას მოქმედება სჭირდება სიყვარულოს უყველა ძალიან გაგვიჭირდება თუ გული გიგზნობს უთხარი ჩვენ ამისთვის ვარ შობილნი რა ადვილია რომ ვიყოთ უბრალოდ კეთილ შობილნი ეს გზნობა ცოცხლობს გაცემი თვით ღმერთი გვითითებს ამაზე სიყვარულოთ უმებს და არ სუფევს ის გამარაზე სიყვარულს სიტყვები არ ხოფნის მას მოქმედება სჭირდება უსიყვარულო ცხოვრება მეტა ისრაში